სახალხო დამცველმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ მომზადებული ანგარიში წარადგინა. ანგარიშის თანახმად გამოწვევას წარმოადგენს არაადაპტირებული ინფრასტრუქტურა, გარესამყაროსთან და ოჯახებთან კონტაქტის სიმწირე, სოციალური პასიურობა და საზოგადოებისგან იზოლაცია, ასევე დაწესებულების ადმინისტრირებასთან დაკავშირებული ხარვეზები და სამედიცინო დახმარებასთან დაკავშირებული პრობლემები. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტატისტიკის წარმოება ჩვენს ქვეყანაში კვლავ პრობლემად რჩება. სახალხო დამცველის 2016 წლის ანგარიშის მიხედვით სახელმწიფოში რიგ პრობლემებთან ერთად უმთავრესი გაეროს კონვენციის იმპლემენტაციის შეფერხება. უჩანანუაშვილის თქმით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები კონვენციით ჯერ კიდევ ვერ სარგებლობენ. ეფექტური იმპლემენტაციისთვის კი სახელმწიფოს მხრიდან პოლიტიკის შემუშავებაა საჭირო. Минималური სტატისტიკური მონაცემებიც კი არ არსებობს დღევანდელი მდგომარეობით. შეზღუდულობის მქონე პირთა შესახებ სამწუხაროდ რატიფიცირება და 3 წლის თავზე კონვენციის ეფექტური იმპლემენტაციისთვის რამე კონკრეტული ნაბიჯები არ გადადგმულა. შეიძლება ითქვას, რომ ეფექტური აღსრულების მექანიზმი არ არსებობს. Омбудсмен ჯანდაცვის სამინისტროში პასუხობენ და განმარტავენ, რომ ქვეყანაში მცხოვრები ყველა შეშემო პირი აღრიცხული ყავს და ისინი სახელმწიფო გასაცემლის მონაცემთა ბაზაში სხვა კატეგორიის ბენეფიციარებთან ერთად არიან. ადმინისტრირების მხრიდან გვაქვს ჩვენ სოციალური მომსახურების სააგენტოში სახელმწიფო გასაცემლის მონაცემთა ბაზა, სადაც აბსოლუტურად ყველა პირი ფიქსირდება, ვისაც ეძლევა სახელმწიფოს მხრიდან რაიმე დახმარება. მათ შორის სოციალური პაკეტი. სოციალური პაკეტი არის ეს სახელმწიფო გასაცემელი, რომელიც მიღების ერთ-ერთი საფუძველი არის შეშემო სტატუსის ქონა. თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში გამგეობასთან შექმნილია შეშემო პირთა საკოორდინაციო საბჭოს მსგავსი სამსახურები, მაგრამ ალბათ უფრო ფორმალურ ხასიათს ატარებს და კმედითი ორგანო და კმედითი გადაწყვეტილებების მიღების ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამას არ ვხედავთ. ქვეყანაში არსებულ ხარვეზებზე ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მშობელი გვესაუბრება. Проблема არის სამედიცინო სფეროშიდაც, პრობლემა არის ფინანსურ სფეროშიდაც, პრობლემა არის საერთოდ იქნება მუდმივად სტატისტიკა როცა არის არსებებს სახელმწიფოში და მე ვერ ხვდები რატო არ უნდა სახელმწიფომ სტატისტიკა მოგცეს და აღიაროს ეს ადამიანები და ბოლოს და ბოლოს დაითვალოს რამდენი ვართ და ვინ რა საჭიროების მქონე არის. ხელისუფლების პასუხისმგებლობასთან ერთად კვლავ პრობლემას წარმოადგენს საზოგადოების დისკრიმინაციული დამოკიდებულება. შეხედულებებს გიორგი ძნელაძე გვიზიარებს. მარტო ხელისუფლების მხრიდან არ მომდინარეობს პრობლემა, საზოგადოებაც იგნორს უკეთებს შეზღუდულ მქონე პირებს. 2016 წლის ანგარიში სახალხო დამცველმა არაეფექტურად შეაფასა სახელმწიფოს მიერ შეშემო პირთა დასაქმების კუთხით გატარებული რეფორმებიც.